una hecha de nieve, mucha mosquita. Está mitiva. Ahí, claro, está ahí, claro. Ahí está. სადაც მზე არ მოგვანათებს კამერაში. ანა აქან მზე დავჭდეთ და იქე ჩავთავ გარდა. აი მიდი. აქ არ ჩავთავ, იმიტომ რომ ზემოდან ძალიან მაცხუნებს ხოლმე. ხო, ძალიან საშინელად ხელა ხო. აი, აი ამ იმებს ვგიჟდები, ციტრუსებს რო ასხი. Ciao.
შენ COVID პასპორტი რო გაქვს, ვიცი. კი. აღაში. მე ნიუ ნატო. სავარაუდოდ მარტო დესერტები. კი. აი გავაკეთე სამეულს მომიგოდე. ალო. სანდროს ტელეფონზე სახში იქნება უკვე. კარგი. რა თქვა ირაკლი გასვლის წინ კი ვერ გავიგე. დესერტებს ნახავო, მე გავიგე. დესერტებს ნახავ რა არის და გეთხვიდო. რა თქმა უნდა, ინიმ გაიგო. დესერტებს ეკხებოდა საქმე ბოლოს და ბოლოს. ორივე რო ჩანდა ჯერ ვერა. აი. კამერა შეეტო ჩანს ადამიანს ხოლმე. წერა მაქაში რო გავიცინე, აი ესენი ყველანა ოჭი იმ საშილად ხო რაღაცნაირად და შენ წარმოიდგინე მე გონდა რომ არ მქონდა ნაო შენ საყვარელ აიფონს თამრი მიხვედი? კაი თამრი, კაი. ვიცი ხა დამირეკა და უთხარ სახში ერთკო. კაი. შენ საყვარელ აიფონში უფრო მეტი ნაო ჭიჭა. იმდანაც ვიდე ფილტრებს. უფრო კაი კამერა აქვს და მიდი აბა ჩამეთ ეს წამი კამერა ვიდეო. ტირამისუ, პანაკოტა და ლიმის სტარტი. Polarisi limnis limnis tarti me menakhure tiramis me qava ro amerikana chotartsit chole gori qava anguli to amerika ar amerika charto kasatmendia kamera me meiget zremot kho ბუნდოვანი ვა. აი. აი, ფონის ცნობილი კამერა შეიძლება ხვა კინაღა. გოგო, კარგი. ნახე რა გქო. ანუ ყველაფერი ჩანს, ყველა დეტალი. ანუ უფრო უშნო ჩანს ადამიანი ვიდრე არის რეალობაში. არ მინდა. თუ ნაფლებლობერობა. უფ, მარტო მაგიტო, ნეტავერტა იყოს. აბა ნახე წითელი განმთება მაგ თავზე ბრიტის გადა წითელი შენ წითელი და დაჟე ხაზი წითელი იმით რომ მეყვარს ეს თავზე არ გაწובה ახლა ჯერ არა აკეთე კიდემ ჩასო ცოტახაში დამაწება წინა ჯერ ხოვი ხარ ეხა ცოტახა თქვენ გამოგრთოთ და ჩვენ ვილაპარაკებ და მე დესერტებს რომ მოიტანე. იმის სტატი უთხარ თუ ტირამისუ. ხო, ტირამისუ. ხო, ტირამისუ. რა დაგინდოდა? მე შენ არ წამიტყობელს. რა დაგინდოდა? რაღაც შევჭამე სახლში წამო. რაღაც რა მახსოვდა, იცი? იქ ვიყავ ინგლისის სახლში. მე და მარიამები. ტირამისუდია და არ მომეწონა. შენ თქვი რომ ჩვენ ძალიან კაი ტირამისუ გვაქვს და ეხლა რო თქვა ტირამისუ გამახსენდა იქ. რავიც თუ შეჭამა რამე. რავიცი ხა შოკოლადის ჩიზკეიკი გინდა გასინჯო? კი, თუ არის. აი გგონი არ ვიყო. და გავიყოთ ეგ. ჩართული ხმა ხო? მმ, რა ჩართულია? კლავიატურის. ხო და ამას მეღარც ვიაზრებ უკვე. შენ ხდება ყურში? უჰ, მართლა? არა, გამდება რა, მაგრამ მე რომ მქონდეს, აი მე რომ ხო, ასე რომ წერ 10 წუთი ხო, მაგრამ მე ხო მთელი დღე ვიღაც მწერს და ეგ რომ მქონდეს ჩართული, გავეკავა. მე ევაზროს გადავეჩვი ხმებს ვაფშე. ყველაფერს ხმანდა შული მაქვს. ყველაფერს ხმანდა იგუძებ და პატარა რო იყო. გამოვიდა ხო, წორი კლავები თვითონ. ო ანგიშეთი თემა ოვეს რო სირიერის ქვის აა მეთქი რა გავიხილე შე მოვიცი რა თქვენ არა დამინახოთ და გავიხილე და თეო წავიდე გოგო ეს სახე მეცულება ეს რომ აღსენდება ხო ქვილი რო გახსენდება ესე იგი არც კი ვაწოლე არა ნუ ვცდილობ რო არ იმას ვქნა ვცდილობ რომ დავაიგნორო აუ ყვილის ტკივილი ისეთია რომ დაიგნორება ძნელი.
აი ჩვენ გულს განათება ეზოში. წაღან დავინახე ის თავის პაპა იქია, მაშინ გადავიღო გასვლისას რამაზია თავის პაპა და ის მარხი ხაერში. მის სადგას? თავზე ამისა. გოგო იქეთი სარი პრეზიდენტის სასახლესთან ზოგადაკეტილია და რაღაცა აქედან ღამე ხედავ ხოლმე რომ რაღაცები განათებულია, მაგრამ რა არის არ დამითვალიერებია ეჭე. ხო, მე მიყვარს იქით რაღაცები და ხო, სახალხოდ აი აქ იქნება ბაზრობა, გამოდი. როდის? შენ მომწერე როცა. ამ შემთხვევაში იწყება უკვე. ხო, ამ შემთხვევაში იწყება. ები საჭმანდი იქნება ხო შუბენიერება ისე რო არის ხოლმე სხვა დროს ეს ისა ქარავანი ორბელიანზე საჭმელიც არის ხოლმე სასმელიც არის ხოლმე და ის ქართული ბრენდები რო არის ხო ეგეც არის და იმაზე ვკითხეს ბინარია თაბატონი ესე კიდე კიდე მოლა შენ მიხდინა ჩემზე ესეც кайცევია. ტირამის. მე მგონა მარტო იმას მოიტანე, მე რო თქვი გავიყოთ, ხო? ძალიან მოინტერესებს როგორია. როგორ მიყურეს? ლაზი თვისო. მის მარტო გითხავ. არ ვიცი ეგ გასინჯული მაქვს თუ არა ვაფშე ჩვენთან. კაი რა. ვერ მიხსენებ ეხა გემოს, ვერ აღვიქვა მანუ რა სჭამ. იმიტომ რომ ჩიზკეიქის გოგო ვარ მე. აი რა ვიქო და აგერ იქია მხრიდან აღიქვი. აი რა. აღიქვი მიდი. ჰა? არა. შენ არის ცი, პირამიშო სექსუალური ხალხის როა? მე ხო? აა. დაიწყო ჭამ. შენიერი. აბია. მაგრამ აბა კაუზიცა ჩაცებული იყო კაუზთან. მაგრამ ხავას არ გაუკეთებ შაქარს, თუმცა თქვენს ვატანა მიყვარს. მაიმე რა კარგია. მე ამ ფრებში დავწებნე ტირამისუს რეცეპტი. აპლიკოს ახალოდ მოახერხე. ტირამისუ არა, მაგრამ ერთ-ერთი ჩიზკეიქის რეცეპტი დავძებნე და ისეთი ძვირი ჯდებოდა, რომ წავედი და ვიყიდე ჭრებით. არა, დაგიშდები პროსტა. ოღონდ კარგი ტირამისუ ესა მხელოთებში. ოღონდ კარგი ტირამისუ. მე აკვჭამე მაშინ. და მგონი მე დღე დაშდანი. თუ ჩიზკეიქი. ხო, ჩიზკეიქი, ხო. აი კდონაში არის ძალიან კარგი ბათუმში რო ვიყავით იქოს და ვაფშე არ მომწონა. გასინჯე? მან დარფერია გამისინჯე შენ. ვაფშე არ მომწონა. ხო, ჩვენ ჩიზკეიქსი ვიშდები. აი, იცი რომ მოწე კენკრისის როა გაგა. მაშინ ჩვენ ხო და ეხა შოკოლადის გასინჯე თქო მაგიტო მოვიტანე ეხლა. აბა საჭამო რომ ვიწყებ ჩერდები. როგორ დავაჭამ ხო? ჰა. აი, სულ პაკლასი ვიდეს. ხო. ანუ აი ალბათ რაც გიყვარს ის უფრო გემრიელია ჩვენება, მაგრამ არა. მე აი კოვზით ამოსაჭმელ დესერტებს ყოველთვის მირჩევნია, რომ ნაჭერი ვჭამო რაღაცა რა. ხო, ანუ ესეც მიჭამია. ბევრგან. და ეს უფრო მინახავს კარგი და ჩიზკეიქი ასეთი კაი არ მინახავს. როგორ დინეკებს ეს მომტანავთ? არა, არა. მართლა? მმ. ეს შეჭამ და ხორობა იქნება. თუ შენ შეჭამ კი? თუ არა და მაგო ჩემთვის ნუ მოიტან, ისედაც 750 კილო ვარ უკვე. ეს ეფალება ყველაფერს. ხალხეთკე ვისაც არ მიყვარს კაცი. აქ იყიდე ხო ყველი გვერდით? ხო.
და მოგივიდა. სანამ აქამდე მოდი. მადლობა. პიკნიკზე საუბარი ქალაწაიო. მომწამა მაგ პიკნიკზე. ორი და ჭესა ეკრო. ორი წელი დავიჭედა მე დიდი. ეს კაი. თუმცა ეს ასე დავდოთ მოიჭა არა აი ას. ლამალო ჩოჩო. შემდეგი ჩვენი ბანაკოტა გასიჭე. კაი. გასმულობა ხო გიყვარს? არა. აუ ყოველას უყვარს ხოლმე და მაგიტო. მე ძიდა და მიყვარს ხათი შორის. მართლა? აი რაღაც ამაზე ძალიან კარგა პარა. დი ესე თავჭობს როგორც არ დაჭრა მალე გალყვება ნახე ზემოდან რო იმას გიშვება. კი, ეს როგორ მალე გალყვა? გალყვა? კი, კი. ვერ შევჭამ მაგო პირი განიყინა. ზემოდან გვაჭრობს მალე გალყვა. ეს იყო მაშინ ფანტასტიკური. გაჩემი. მას ორი. ნიშანი ასეციდან ორი ჩანდაიმო. ახალ წელს ჩაგვის მაება შეიძლება. მოდი ჩემთან. მოდი ახალ წელს. სამ. ა? ჰო. არა, მეტი აღარ მინდა. წინასწარ მომაწოდე თუ შეგიძლია მათი პირა ბრჭყვიალა საღამო ანუ აი გლიტერ საღამო გვაქვს ეს 31-ში 31-ში ხო ხო და 12-ზე შეხვდის აღშთა და მოდი მიაძინეება და გამოდი მე ცოცხალი მუსიკა რომელ საათამდე იქნებით ბოლოს სტუმრამდე ვაუ ხო ბოლოს სტუმრამდე იქნებით 10-ზე დავიწყებ საღამოსათიანი იქნება პროგრამა ყველა ჩემთან იქნება ყველა ხო, ვაშა როგორ დატოვებ. მე აქ მომასკია და სამ. მარტო, ყოველ მარტო არ უნდა გთი. აი, ხო და შეხვდეთ ერთად და აღნიშნეთ მე წავალთო ჩვენ. აი, მე რაც აყვალები არიან. რა თქმილები არიან. პირველი წელია რომ სამსახურში ვარ. ახალ. ხო, ყოველთვის მუშაობდი და აი არასოდეს ანუ ხან ჩალიშობდი გადასვლაზე, მაგრამ ეხა უკვე ისეთი სტატუსი მაქვს. რა ის ვერ გადავუცლი? ძალიან რომ მინდოდეს. ხო. მაგრამ რატომაც შენი გულისის ხო გიხდება ადამიანს? ყოველთვის მინდოდა ხოლმე რომ შევხვედროდი ექსთხე მეცა და სახლის იქეთ რაღაც ესეთ სამხიარულო გარემოში ხო ხდები? მე არის დროს ამდომებია ეგ. აი ახალი წელი ჩემთვის აი რომ სახლის აი აქამდე ხა 20 წელს ხდები სახლის იქით არ შეხვედრილო არასად ვაფშე აი და მე არ ვარი ესეთი აი ხო იცი მე ოჯახები ტიპები ვარიან ეგეთი არ ვარ სტანდარტული მე ოჯახები სახლისები ვარიან მე ეგეთი არ ვარ არანაირი და რა ხო იცი ყოველ ჯერ მომაყურებელ მე იცის ხო მარა ანუ აი ეს ახალი წელი ასოცირდება სახლთან პირველში კი არა აი 31-ში რა ხო მე ყოველთვის სახში და ოფში ყოველთვის ნათლია ჩემთან ვარ სტუმრად ყოველთვის ებედებით ხო წინა წელს პროსტა აი კორონას პერიოდი იყო ძალიან ისე გამძაფრებული და ერთი წელი გამოვტოვეთ ქოვან ბუთით მერე წასული ჩვენ დავაგდები აცილია ჯერ კორონა არ შედაპირებს დასვლას თებერვალში მიწევს აცრა პირველი ორი თემა. დედაშენ ბუსტერიც გაიგე და შენ ჯერ დედაშენ მსოვნები ვსო აღარ მეშინია მეთქი. ანუ ჩვენ ხო ახალი გადატანილი გვაქვს. ჩვენ ვაპირებთ, ესე იგი, რეგისტრაციას ვაპირებთ იმ კვირაში, რომ შეგვდო და. მე ვიფიქრეთ, რომ მოდი 6 თვე გავიდეს თქო და ეხლა თებერვალში გავდის 6 თვე და ავიცრებით მეთქი. ეხლა ეს რაღაც ახალი როა კიდე ომიკრონი. მარა ეგო მარტივია. ძალიან გადამდებობა აქვს, აი ძალიან მაღალია, მაგრამ თუ მარტივია. გოგო, აი რაღაც ანუ ძალიან დადებითად ვარ განწყობილი. ის კი არა, აი ჩემ შულს ყოველ შემოდგომაზე გრიპის ვაქცინას უკეთებდი ფასიანს და კი ყოველ, აი როგორც კი ასაკმა მოგცა საშუალება, ყოველ დღეს უკეთებდი. შარშან ვერ ვიშოვე მარტო. ანუ არიყო ფიზიკურად ისე ხელმისაწვდომი რა და ყოველ წელს და ანუ გლიური აცრებით და სუფასიან აცრებზე დამყავს თან სანდრო და გრიპის არ დამკვეთს. ხო, ხო და სულ ანუ ძალიან ისე ვარ. კამერა. აქტიურად რა, მაგრამ
სიმართლე გითხრა, ამისი ცოტა მეშინოდა. აი, ცოტა მეშინოდა, მაგრამ დედა ჩემზე დავძლიე შიში და მივხვდი, რომ უარესი რაღაცები ხდება რა, ხო ხდები და ამიტომ დედა ჩემს თქვა, რომ მეთქი აი რო არა იცრა, მეთქი შეიძლება ყოველდღე ნერვულობით მოუკვდე მეთქი რა, იმის შიშით, რომ შენ რაღაცა რო შეგხვდეს, გაგირთულდეს, თქო და მირჩენია თუ შეგხვდება, ვიცოდე მეთქი, რომ დაცული ხარ მეთქი და წავიდა და აიცრა და თან ეხა ხო მითხარ ბუსტერის და იმა და არც მითხრა. საყვარელი. არც მითხრა. გუში ხოველო, ცოტა კლავი მткиო რაღაც, აი ბუსტერი დავიმატე და ეს რა ბუსტერი დაიმატე. ეგეთქა. თან გიოზე ლაპარაკებდა და მე რაღაც სამზარეულში ვაკეთებ. რა ბუსტერი დაიმატა მე? თავიდან ვერ გავიაზე და ფაისერის ბუსტერი დავიმატე დედა. მეთქი გავის აღოლ ქალო ეგეთი ვარ ყოჩა. ისეთე რამდენი წელი აწასულია ჯამში? 15 წელს გავხდი რო წავიდა. დეკემბერში წავიდა და მარტში გავხდი 15 წელს კარგად მახსოვს. ანუ თვითონ 15 წელია უკვე. 15 წელი გახდა ამ დეკემბერში, აი ამ დეკემბერში. 9 დეკემბერს წავიდა, კარგად მახსოვს. და მისი გარემო, ანუ შენთან არის მისი გულწრფელი, მაგრამ გარემო, ანუ ხო იქ არის ახლა. გარემო იქ არის და სხვა შორს ამ წელს ჩემს მამ წერდა რომ ჩამოვიდესო რა, როდემდეღა უნდა იყოს იქო და მე ვუთხარი რომ მთელი ეს პერიოდი ხო ჩემთან იყო რა ჩამოსული იყო და შენ გონია მეთქი რომ აქ თას კარგად გძნობს მეთქი ეგ ვუთხარი აღარა მეთქი დღეებს ითვი და როდის წავიდო მახსოვს რომ ამბობდი და აი რაღაცნაირად შენ აი როგორ გითხრა კი შვილები ძალიან გვიყვარს მაგრამ აი შენი ადგილი როა მისი ცხოვრება უკვე იქ არის ფიქრობ და ძალიან ნერვიულობ იმას როგორი იქნება მისი ცხოვრება აქ როცა ჩამოვა უკვე დასარჩენად. ალბათ ჯერ არ ჩამოვა. არა, აი მე ღმერთმა იმის ჯანმრთელობა და ის მისცეს, რომ რამდენი ხანსა თვითონ ინდობება იქ იყოს, მაგრამ ხო მოვა ეგ დროც, მაგრამ არ უნდა აქ. მან და ყოველნაბიჯზეო ჯიბიდან 50 ლარს რო იღებო, წამშიქრებაო და აქ 50 ევრო და ერთი კვირის მარას ყიდულობ საჭმელსო და ჩემს თავსო. აი ხა ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, რომ აი ფულის ხამები გახდნენ და არა გენაცული ყოველას უნდა კომფორტული და კაი ცხოვრება ყოველას უნდა ის რომ დრილიდან რომ გადის და საღამომდე მუშაობს ელემენტარულ საკუთარ თავს კარგი ფეხსაცმელი უყიდოს ჭრილი მოწესრიგებული ქონდეს თმა ნორმალურ სალონში შეიძლება ჩემსავით კი არა რომ საუკუნია რომ მინდა რომ თმა შევიღებო და ჩემი ნახევარი ხელფასი რო ღირს და ვერ ვიმეტებ ვერასდროს ამას ხო ძალიან ძნელი ანუ იმას უნდა იღებდე რასაც აი ისაც შრომობ იდეაში. შილს შეგეძლოს, რაც გინდა ისუფიდო. კი, შვილი შვილს გული გაუხარო, ყველაფერზე არავის არაფერს დაწვიტო. გული და პლუს კიდე შენი თავიც, ხო? ხო, ეგრე. იცი, რაც თო გადის, ახაცაეთ მინდება წას. ხო. ამანდ ჩემს ამ შულს აქ ვერ დავტო. მაგას არ განვიხილავ და სხვაგვარად როგორ წავა არ ვიცი, მაგრამ აი როგორ გითხრა, მეც აი რაც ჩამოთვალე, ეგ ყველაფერი მინდა. ყველაფერი მინდა. ყველას უნდა ეგ ყველაფერი. ხო. ყველას უნდა რომ მისი შრომით აი როგორ რას ფიქრობთ, ეს ხო არ გესარება ადამიანს რა. აი ხო შეიძლება რომ მოგეცეს ეგ ყველაფერი, როცა მე იმაზე არა მაქვს საუბარი, ხა მუშერობაო რო იტყვი საქართველოსში და საქმე საქმეზე რომ იდგეს კადრი რო გჭირდებოდეს დედას გეცემ შეიძლება ორი თვე ეძებო და ვერიპოვო ხონია ეგ შემთხვევა ხო ხო და მე მაგ მასეთ ხალხზე არ ვამბობ რაღაცა ძალიან ოცნებით რო შეყურებენ ყველაფერს რო აი უნდათ რო ერთსათი თუ წაიმუშავებენ რაღაცა 100 ლარი ჩაიდონ ჯიბეში ან რაღაცა არა რეალური ხელფასი მქონდეთ და რაღაცა მე ვამბობ იმის აი იმაზე თუნდაც რო რო სწავლობს ხალხი, რომ მუშაობს, თავს რო არ ზოგავს, რო შრომობს მომავლისთვის, ანუ აი სულ ფიქრობ ხომ რომ მეტაი კონდეთ, ხო შეიძლება იმდენი მიეცეს, რომ ელემენტარული სტუდენტმა თავის სწავლის ფული გადაიხადოს, თავის ქირის ფული გადაიხადოს. კაცი იქნება, ბიჭი იქნება თუ გოგო, რომ თავისთავად შეინახოს. ანუ აი ქალი კიდე მიქნება ოჯახიდან, ოჯახიდან როცა ხარ გამოსული, რომ გიღირდეს ეს ყველაფერი და ხო თუნდაც დედაშენი ხა იქ საკეთებს, აქ რო აკეთებს, რა იქნება? ხი, რა იქნებოდა? ხა შეურაცხყოფს არავის ვაყენებ 500-600 ლარზე მარკეტებში მოლარებად რომ შეაობენ. ეგ იქნებოდა. ხო.
იქ პარამეტრის ხალხასი აქვს ოჯახში მომშავე ხალხს. საბერძნეთში ხო? სხვა და შორის YouTube-მა დამიწერა, რომ წასო შესანიშნავი ბლოგერი იყავიო და დამიწერა ასე, რომელი ქვეყნებიდან მიყურებენ ჩემ ძირითადი აუდიტორია და საქართველოს გარდა საბერძნეთი გერმანია, ხო? ვაიმე გული ისე გამით. საბერძნეთი არ მიყურს, რატო მიყურს? აი გული გამით, საბერძნეთი გერმანია. კარგია ძალიან. ანუ მაგის ინფორმაციასაც გაწუდის ის. ეხა მომაწოდა. აი წელი კონდაო. მითხრა. მე ხოლმე საერთოდ იანვარში შევქმნი. შენ ამახსე ყოჩა, კარგად იმას თქვენი მოაგროვოთ, ხო? ეგ იმიტომ რომ მე ხო იქიდან ვარ, ანუ გუშინ ხო არ დამწე. იქიდან გამომყავთ ძალიან ბევრი და თან ახლა ისეთი პერიოდია, რომ lifestyle ბლოგერობა ჩვენს ქვეყანაში ფეხს იდგავს. მე რო თავიდან ვიღებდი ვიდეოებს, ანუ ცხოვრებისეულ ვიდეოებს, ვაფშე რა არის? ანუ ყველაზე კაი რეაქცია იყო, ეგ რა არის? შენ ცხოვრებასი ეგ რა არის? ეგ ის და ყველაზე ცუდი ვარიანტი იყო, აი იმენალან ზღვაგია, მაგრამ ვის გაუგია ეგეთი ვიდეო? არა და მე რო შემდეგ ყურება დავიწყე, მაგ პერიოდში კორეელებს უყურებდი. ოღონდ აი ვერ გეტყვი რომ ეს იყო, აი უფრო სტუდენტები, მე მგონი ეხაც ეგრეა ძირითადად, აი სტუდენტებს აქვთ ეგ lifestyle ვიდეოები. კორეელები. შენ უყურებდი ალბათ, თორე ეხლა აი 2-5-ს იღებე. ორ გოგოს უყურებ აი დღემდე რაღაცა სტუდენტები არიან და აი ისეთი სიყვარულეა ორივე რო აი რა ვიცი და აი, ახალი არ ყოფილა ახლა ჩემთვის. აუცილებელი ხო არა რაღაცა სპორტის მიმართულებით. ანუ ძალიან ბევრისთვის იყო ახალი, ანუ თვითონ ეს ასე ვთქვათ, განხრა ჩვენთან არისო საერთოდ. ანუ მე მომწონს. ხო და მეც ეგეც მომწონს, რომ ფეხს იკიდებს ჩვენთან საქართველოში. მეც მომწონს, იმიტომ რომ რა არიცი? ჯერ მე რო 10 წლის, 11 წლის წერო დიდი არქი გავაკეთე. საქართველოს ჩამონათვალშიც არ ქონდა YouTube. ვიდასიც. ანუ არა თუ არაფერი ხელფასზე არ იყო საუბარი, ჩამონათვალში არისო ქვეყნების, წარმოიდგინე. მე ჩამონათვალში გაჩნდა, მაგრამ სხვა ქვეყანაზე უნდა ყოფილიყავი მიბმული და ჩერეს. და დღეს მაგალითად 6 ჯერ ნაკლებია შემოსავალი ჩვენთან ვიდრე სხვაგან, იმიტომ რომ ითვლება, რომ ანუ რეკლამას რო ჩვენი ხალხი უყურებს, ჩვენ ხალხს არ შეუძლია ის რაღაცა იყიდოს. და ანუ რაც ცოტა ბლოგერი, ხო, რაც ცოტა ბლოგერი, მით ნაკლებია შემოსავალი. რაც ბევრი აქვს. მოთხოვნა, ესე იგი, ხო, მით მეტია, ანუ რომ YouTube-ი გაიგეს, საქართველოში ბევრი ბლოგერია, რეკლამა შედარებით, ანუ გაძვირო, რა თქმა უნდა, ამერიკის და სხვა ფასი არ იქნება, მაგრამ გაძვირდება. და იმისი კიდე მე მჯერა რა ხა, შენ რო შენი თავი ხარ, ხო, 1000 ადამიანმაც რო გააკეთოს, ის გაინტერესებს როგორც ის. ეს გაინტერესებს როგორც ეს. მე ხმა ვიარებ, რომ არ მაინტერესებს, ანუ. ხო, ანუ გადა ამიჩი გადავათვალიერებ რაღაცა. ვიცი, ვინც დაიწყო შენს მეერე რაღაცა. მომწონს ეგ მიმართულება და მაგიტო რასაც შენ იღებ, მაგრამ არ მოყურებ რო თქვა რა ვიცი და რა. ხო, ანუ აი ეს უკვე ინდივიდუალურია, ხო? ადამიანი ვის ირჩევს, რატო ირჩევს, როგორ ირჩევს. ასევე ისიც არის, რომ ეხა ძნელია ძალიან ის, რომ კამერაზე იყოს შენი თავი. ადვილია რომ ითამაშო, რომ აი თავი რაღაცეები გითხარ, ლაიქები დაგიწერ, მაგრამ ეხა მე რასაც ვაკეთებ, აი ყველაფერს რო ისე აჩვენებ, როგორც არის, ხო? ანუ ნუ ეს ძნელი გზაა ძალიან. ცხოვრებაში სხვა ეგრე, ეხა ადამიანებთან ურთიერთობებში, სამსახურში, ყველგან. ისაც არ ხარ შენი თავი. ხო, ადამიანი. ხო. და მე კიდევ ვცდილობ, რომ ყოველ დღე ამ ხელ აუდიტორიასთან ვიყო, აი, სახში შემოუშვა ათასობით ადამიანი და ცხოვრებაში. ცხოვრებაში რო შენ აი ოჯახში რო გეტყვის რაღაცა განსხვავებულ ვაზრს ხან და ხან, ანუ კოლექტივა ხო და ეხა წარმოვიდგე ხოლმე ხან და ხან წარმოვიდგინე, აი სანდროს მე ჩემშურს რომ დაუწერეს რაღაც კომენტარები. ეხლა კიდე კითხვა იცის და როცა ეკითხა ესენი ძალიან გული ეთკინებოდა და მე რომ კითხულობ იმ პერიოდში სულ 1000 გამომწერიყავდა მეთქი არა და
ხოდ რო ვკითხულობდი, სულ მე მახსენდებოდი ხოლმე შენ, რომ აი დაჟე ესენი ბავშვები იყვნენ, რომ ბავშვულად ერთ სიტყვას, ორ სიტყვას უზრდელობას მიუგდებდნენ და შენ იმენა მთელი ლექსიკით რო გიწერენ აი ამ ხელა კომენტარებს. ხო, ანუ მე მივხვდებით რაღაცას, რომ სიამდვილეში ძალიან ბევრი არტვის ბლოგერობა სამსახურად, მაგრამ ბლოგერობა არის ჩვეულებრივი სამსახური, თან ხო გეუბნები, რაღაცაში გეუბნები, არ შაბათი, არ წვირა, არ წღე, არ სამეა ვაფშე და